დღეს ცესკომ გააცხადა ცნობა, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები თითქმის მთელს ქვეყანაში ელექტრონული წესით ჩატარდება. ეს სიახლე შეეხება ამ მომრჩეველთა 90%-ს, ხოლო იმ უბნებზე, სადაც ელექტრონული წესის დანერგვა ვერ მოხდება, ცესკოს ცნობით ბიულეტენები გაციფრულდება. საარჩევნო ადმინისტრაციაში მიაჩნიათ, რომ ეს სიახლე ამაღლებს მოსახლეობის ნდობას საარჩევნო პროცესის მიმართ. არჩევნების ადმინისტრირება კი გაცილებით მარტივი გახდება. ამომრჩეველთა თითქმის 90% კენჭისყრაში მონაწილეობას მიიღებს ელექტრონული საშუალებების გამოყენებით. დარჩენილ საარჩევნო უბნებზე კი განხორციელდება ბიულეტენების გაციფრულება, შემთხვევითი შერჩევით საარჩევნო უბნების შედეგების გადათვლა, რაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ღიაობის და გამჭვირვალობის მაღალი სტანდარტის დადგენას საარჩევნო უბნებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა, ვინაიდან ელექტრონული არჩევნების ზოგადად აიოლებს არჩევნების ადმინისტრირებას, უფრო მეტ სიზუსტეს ძენს მას და აქედან გამომდინარე საბოლოო ჯამში იზრდება ნდობა საარჩევნო პროცესის მიმართ ამომრჩევლების მხრიდან.